დაბრუნდით პირდაპირ ეთერში გადაცემის დასაწყისში. Ჩვენ დავსვით ასეთი შეკითხვა: გაქვთ თუ არა ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის იმედი? Ჯერჯერობით ხედავთ, რომ 40 თუ არ ვცდები 59-ზე 42, 59 და 8. Არა, არის უფრო მეტი პასუხი. ეს სწორედ ჩემი შეკითხვა ჩვენ სტუმრებთან. Მოდი დავიწყებ თქვენგან, თენგის. Tkveni pasuhi ra iknebodo chveni interaktivis sheketkhvas. No tkva unda es uakhloesi 10 tsilugulebzets sheileba arqos laparaki. Ar gaqvt aro. No tkva unda es ekh no es zalyan uazro optimisti unda iqo ro daijero. Nu qolo shemtkhovashi sanam tsotskhalia Vladimir Vladimirovichi es 100%-ian. Mere kide ra ikneba da vinmova ek tsalketema. Da kide erti zam moklet minda shevkho. Ai dges ak ekh visminem aketa mkhares usmendi განსაკუთრებით და ნუ მივედი დასკვნამდე რომ თურმე ყველაფერი მოხდა იმის გამო რომ ჩვენ შევდივართ ნატოში ან არ შევდივართ. Კარგით, ერთი წამით დაუშვათ რომ აი თქვათ ხვალ გადაირია საქართველოს და პრეზიდენტი გახდა ჯონდი ბაღათურია, თქვათ. და რა მოხდა მერე? თქვა ჯონდი, всё, არ შევდივართ ნატოში. ხო? Კარგით. Mere რა ხდება? Mere მოდის რუსი ეუბნება. Იცი ბატონო ჯონდი, იქნებ ევროზეურ კავშირში შემოხვიდეთ. Ისე რა, ნასაკის ლუჩი. Ну, амазе კიდე რაღაცას ეტყვის. Mere ეტყვის ბატონო ჯონდი, აქ თქვენ რაღაცა რკინიგზარო გაქვთ ის თურქეთთან და ისე ჩინეს და იმას შორის. Რა თქინდათ? Კი ხა არავინ არ გეუბნება, დახურეთ, დაანგრიეთ. Ცოტა უწიეთ ტარიფი, აი რაღაც 1-5% და შემცირდება აქ ნაკად ისე რომ ძირითადი წავა ჩვენი ტერიტორიით და ჩვენც კარგად ვიქნებით და თქვენც და ნუ პატარა რაღაცა თქვენც დაგიტოვებთ. Კიდე რამეს მოიფიქრებენ? ნატოზე ამხელა ყურადღების გამახვილებას არის სისულელი, იმიტომ რომ ნატო არის სიმბოლური საკითხი. Თქვენ როცა აცხადეთ მზადყოფნას დათმობას სიმბოლურ საკითხში, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ამ სიმბოლური საკითხით ყველაფერი დამთავრდება. Ეს ნიშნავს, რომ ამ სიმბოლური საკითხით ყველაფერი იწყება. Შემდეგ მიდის უკვე კონკრეტული შეკითხვები, კონკრეტული უკვე მოთხოვნები. უკვე არა ის, რომ კი ბატონო, განვიხილავთ, შევხედავთ, შევაგროვებთ კომისიას, არ გამოვა. Ან ხარ ამათთან, ან არა ხარ. Ან მიდის ეს მატარებელი ბაქოყარზე, ან არ მიდის. Ვერ იტყვი, იცით მოვიფიქრებთ. ნახევარ მატარებელს გაუშვებთ. Იქ მეორე მატარებელი იქნება, იქ ცოტა იმას იზარდება. დიდი მადლობა, ბადრი ითხოვს სიტყვას, შემდეგ ბატო ინდათო და თამთა. გავაგრძელებ ამას. ესე იგი, აქ ბატონმა თენგიზმა მე მას დიდ პატივს მოიყვანო მაგალითი, მაგრამ ბატონ თენგიზ ჩვენ ვეძებთ გამოსავალს. Აი გულწრფელა თქვენ აფხაზეთიდან მზანდებით. მე გამოსავალი არ არის. დიახ, აფხაზეთიდან მზანდებით, მეც დედა აფხაზეთიდან მყავს, გაზრდილი ვარ აფხაზეთში. ნაწილობრივ. Ესე იგი, მაინც ჩვენ იქნებ გამოვიყენოთ გარკვეულწილად ჩვენი დიპლომატია, რომელიც არა გვაქვს და მე მინდა მაგალითი მოვიყვანო მაინც. უპირველეს ყოვლისა ერთ-ერთი პოსტსაბჭოური ქვეყნის მაგალითი მოლდავეთი, რომელიც მიდის ევროპაში, რომელიც შესულია ჩვენზე ადრე მიიღო დაუშვათ იგივე უვიზო რეჟიმი, არის მიდის ევროკავშირში. Da, აი ამ კაი დიპლომატიით რუსეთთან შეძლო ერთ-ერთი ავტონომიის დაბრუნება. Დაუშვათ გაგაუზიის დაბრუნება თავისი მაშინ. Ნუ როგორ გეკადრებათ გაგაუზებს 10000 დაბრუნული და დანგრეული. გაგაუზებს შორის და მათ შორის პრობლემა საკმაოდ დიდია. Მერწმუნე, თუ თქვენ არ ყოფილხართ მოლდავეთში, მე რამოდენ რასაკურველია ერთდროულად პარალელურ რეჟიმში უნდა გაგრძელდეს რუსეთთან ურთიერთობა. Რასაკურველია ჩვენი დასავლეთლი პარტნიორების მეშვეობით და მე დღეს აქ ვთქვი და კიდე ვიმეორებ ჩვენ უფრო სერიოზულად და უფრო მტკიცედ მოვთხოვოთ დასავლეთ პარტნიორებს ჩვენი პოზიციების დაცვა. Მადლობა. Თამთა გისმენთ ბატონ დათოს გადააწოდეთ თუ შეიძლება. კი ბატონო, დასავლეთ შეგვიძლია მოვთხოვოთ უფრო მკაცრად ჩვენი პოზიციების დაცვა, მაგრამ პირველ რიგში ჩვენ უნდა დავიცვათ ჩვენი პოზიციები და ჩვენთვის უნდა იყოს ეს აქტუალური საკითხი. უნდა შევეშვათ ასე ვთქვათ შეშფოთების გამოთქმას კაბინეტებიდან და რაც ყველაზე მთავარია, როგორ უნდა მოვთხოვოთ დასავლეთ რის საფუძველზე, რეპუტაცია შელახული დემოკრატიის საფუძველზე თუ აი ამ რუსული პროპაგანდის და ამ ნარატივის საფუძველზე, ანუ პირველ რიგში ჩვენ თვითონ უნდა კაფიოთ გამოვხატოთ რა გვინდა და ქართულმა ხალხმა ძალიან კარგად გადაწყვიტა ეს რაც უნდა, მაგრამ მთავარია ხელისუფლება შეეშვას ორაზროვან პოლიტიკას, იყოს ძალიან პრინციპული მოლაპარაკების დონეზე. განწყობა როგორია? შე როგორ ფიქრობ? აი განსხვავებული მოსაზრებები აქ მსხდომი ადამიანების მოისმინე და ეს არაა ხო პირველი შემთხვევა როცა ისმენ. საზოგადოების ნაწილი, რა თქმა უნდა, უმთავრესი ნაწილი და ამას ყველა კვლევა მოწმობს, არის პროდასავლურად განწყობა
მოწყობილი და მათ აქვთ ეს გამოკაფიოთ დასავლური პოზიცია. Თუმცა რა თქმა უნდა არსებობს საზოგადოება, რომ უმცირესობა, ასე ვთქვათ, არა დიდი პროცენტი არა, ჩემ დასაბედნიეროდ, რომელიც რა თქმა უნდა ამ რუსულ პროპაგანდას ნებსი თუ უნებლიეთ უწევს აგიტაციას. ეხაი დარბაში მაგალითად ბატონი დათოსგან გამომდინარე, ბატონი ბადრისგან თქვენ გაგიჩნდათ ეს განცდა, რომ ეს ადამიანები თავისი პოზიციით რუსულ რუსული პროპაგანდის ნაწილს წარმოადგენენ. მე არ ვამბობ, რომ ეს მიზანმიმართულად შეიძლება ხდებოდეს, მაგრამ გარკვეულწილად რა თქმა უნდა ეს რუსულ წისქვილზე ასხამს წყალს და საზოგადოების განწყობას რაც შეეხება რუსული პროპაგანდა ამ ჰიბრიდულოში ძალიან კარგად მუშაობს, ქალბატონო ინგა, და ეხლა ვისაგებლებ შემთხვევით და მინდა მივმართო ყველას ქართული მარში ღირსების სახელით, პლეხანოვზე კი არ უნდა იმართებოდეს, ქართული მარში თუ ღირსეულიერი ვართ, ყველანი ერთად უნდა ვირაზმებოდეთ საოკუპაციო ხაზთან და ერთ თავზე. რა თქმა უნდა, ეს პრობლემას არ გადაწყვეტს, მნიშვნელოვანია ჩვენი მთავრობა იყოს პრინციპული მოლაპარაკების დონეზე და ამ დიალოგთან არ ვიყოთ, ამ დიალოგში არ ვიყოთ მარტო. ეხლა დასაწყისისთვის თქვენ გიპასუხებთ რა, თქვენ დაბადებული არიყავით საერთოდ, როცა მე და ჩემ თაობას, მე 60 წლის კაცი ვარ, ამერიკანიზმით ვიყავით დაავადებული და სახში მე კიდე იმხელა დროშა ამერიკის, რომ მაგაზე იჭერდნენ მაშინ რა. ასე რომ ჩემსკენ ნუ იშვერთ ხელებს, რომ მე ვარ მხეიძე დავითი, ჩემი ქვეყნის პატრიოტი. რახან მე დაუშვათ რუსეთისკენ ვხედავ ჩემი სამშობლოს გადარჩენას, ამიტომ მე რა კრემლის პროპაგანდისტი ვარ? მე არ მიყვარს პატრიოტი არ ხარ, უბრალოდ რუსეთისკენ იჭერ. ეხლა მაცალეთ. აქ მინდოდა ძალიან სამწუხაროა, რომ ეს პოლიტიკოსები და ესტუმრები მაგიდასთან აღარზიან, იმიტომ რომ ისტორიაშიც გადავიდნენ იქ 200 წლის წინ და 300 წლის წინ რა იყო და აი მე სპეციალურად წამოვიღე ნაკრები, საიდანაც ჯერ აქ ხელი აწიეთ ვინახართ ილია ჭავჭავაძეზე დიდი პატრიოტი. არავინ, ხო? ეხლა მაცალეთ. აი რა წერდა ილია ჭავჭავაძე 1899 წელს? დავმალოთ ჩვენ თუ არა, რატომ დავმალოთ? ჩვენ უთუოდ გვიყვარს ჩვენი სამშობლო. და რად ვიცრუოთ ჩვენი სამშობლო რომ გვიყვარს, მხოლოდ ამიტომ გვიყვარს რუსეთიცა. ეს ასეთი ბუნებრივი და ჩვეულებრივი და გასაგებია ჩვენი მამაპაპურის ზნეობისა გამო, რუსეთმა დაიფარა ჩვენი სამშობლო დარბევისა და დამცირებისგან. იგი ამჟამადაც აშორებს მას უწინდელ ავდობითობას, განსაცდელს. რუსეთმა განკურნა ჩვენი სამშობლოს წყლული. ჩვენი სამშობლოს სიყვარული თვითონ არის ნაყოფიერი ნიადაგი, სადაც ფესვიანდება, იზრდება, ძლიერდება ტერიტორია, ენა, ჩვენი კეთილი დამოკიდებულება, ერთგულება რუსეთისადმი. ამას შვილო ილია ჭავჭავაძე წერდა. ილია ჭავჭავაძე მაშინ არიცოდა ის ბაგრატოვანთა დინასტია რო გაგუკვეს? მაცალეთ ერთზე მე თქვენ არ გაწყვეტინებდით. ჯერ თუ მამა თქვენზე უფროსი ვარ. ბრძანეთ. ხო და ამიტომ ვიძახი მე რომ ილია ჭავჭავაძემ აი რასაც გუბაზი ამბობდა რომ ისიც ნუ დაგვავიწყდება რუსეთმა ფაქტიურად გააერთიანა. მადლობა. არა, ერთი რო აღარ გვაქვს ორ სიტყვას ვიტყვი მხოლოდ რა. და ზუსტად ილია ჭავჭავაძემ ეს ყველაფერი როცა აწონა ისტორიის სასწორზე, ავიდა კარგი, რა თქმა უნდა, ავიც ბევრი იყო, მაგრამ კარგმა გადაწონა და იმიტომ თქვა ეს, რაც თქვა. თუმცა ჩვენს რეალობაში, რაც ხდება, ეს სიტყვები ხდებოდა, უარესი, მეც არა, თავზე ბომბები დაყრილი, სახკარიდან გამოყრილი, დაჭრილი ადამიან, არა, მაგას გეუბნებით, მაშინ არ იყო, რომ ამბობ, დღეს ჩვენს რეალობაში, რამოდენიმე წლის წინ, ჩვენი მეგობრები, ჩვენი ახლობლები, არაახლობლები, სისხლიანები, დაბომბილები, დაკარგულები, აფხაზეთიდან გამოქცეულები, სამაჩაბლოდან გამოქცეულები, 2008 წლის ომი, რა ვუყოთ ამ ყველას? არა, აი ის უნდა უყოთ, რასაც ლაპარაკობდა ის მარჯვენა ფლანგი, რომ უნდა დავიწყოთ. შემოუშვათ რუსეთი, უნდა დავიწყოთ დიალოგი რუსეთთან, უნდა გადაჭრადი საკითხები, ცალკე აი მაგალითად დიპლომატიური ურთიერთობების აღდენა, სრული მოცულობით ვაჭრობის აღდენა, კულტურული ურთიერთობები და ასე შემდეგ. და აი ეს ის აი როგორც იქ ინტერაქტივში რო არ ჯერა ხალხს აღდგენა, აი ამ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, უნდა შედო ცოტა ხანს თარო. დიდი მადლობა. და უნდა გაიხსნას ის რკინიგზაც. აი
Copit doneze, mogoarebuli, ois, lacuia, schinuali problema. Est idiota biro mou, idrenda, ergretis bazro bagada tcharez. Tore, dres schinuali, cuentani crede. Ro, agar guax cuentanta da, sruleta. Ara meu brod, kitchoma, kult, pelat, kjera. Kuis gare, șeri. Ibato, mașin tava srule pro, raunda kavak etot, ruseta, rastavaria, ertier, zearunda tau cet marto, echlaunda viraz mebotetta, unda tadio de cuen sa gare uțroba, arda, arda, unda aziokos, mobilizeba. Nu știu nici asta de la partenerii mei. Și el băieți, cu zgâmul sau valdara, își face rusetă nertierze de urcet. Carge, jalea nici madloba, unda dagem și dobot madloba romicavi. Și el niște umbrebi. Etmen, ce uște bit sam șabat sagamos. Ruazem tavari teme bit. Tavari stumre bit. Erti rata cu ce mizlia dagianosot. Sam șabat savara udot. Erti ti tema ikne bai se varce unebi. Sam șabat sa pire bzgans cade bzgakete bas. Ale coeli sa șuili is sagamos. Exis nachevarze it cu რომ თბილისისთვის ბრძოლაში ებმება ასე რომ სამშაბათის რეაქცია სავარაუდოდ ალეკო ელისაშვილი გახსნის დროებით მადლობა Ați mortele, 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 ați mortele